ძალიან რთულია დაიჯერო ის, რომ შენ შვილს ნებისმიერი პრობლემა როცა აქვს, მით უმეტეს როცა ამას აანალიზებ, რომ ამას ხანგრძლივი პროცედურა ჭირდება და ეს დროში გაწერილი პროცესია. რა თქმა უნდა, თავიდან იყო შოკის მომგვრელი, მაგრამ შემდეგ ისევ სპეციალისტების დახმარებით, ინტერნეტ სივრცის გამოყენებით, სხვა მშობლების გამოცდილების დანახვებით და ასე შემდეგ, მერე უკვე გრძნობ რაღაცნაირ ძალას იმისა, რომ არ ახარ მარტო, ჯერ ერთი ის, რომ არ ახარ მარტო, მეორე ის, რომ საკუთარ თავში თუ არ იპოვე ძალა, შენ შვილს არავინ, შეიძლება ითქვას, არავინ არ დაეხმარება, იმიტომ რომ პირველი და უფრო ხშირი ურთიერთობა, რაც აქვს მშობელს და შვილს, ეს არის მათი ურთიერთობა. და ეს ურთიერთობა პირველ რიგში მოსაგვარებელი, მე ესე ვფიქრობ. ამიტომ თავიდან ყოველ შემთხვევაში ჩემთვის შოკი იყო, შემდეგ იყო რაღაც უსაზრო ძალის შეგრძნება იმის, რომ მარტო ჩემ შვილს კი არამზად ვიყავი, მთელი სხვა მშობლებისაც კი ამოდგომოდი გვერდში იმისთვის, რომ მათაც დაინახათ, რომ არ არის ეს ტრაგედია სინამდვილეში.